საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:45 და ის იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი დაიწყო იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2631 ტირაჟს, გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 210 974 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 26 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დრომე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. აბა წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთიც ხელში გვუყურებს და ელოდება თავის სიღრმლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოორდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. არ უნდა გამოჩანა პირველ ბურთს, მაგრამ მაინც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 19, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და მაშ ასე მეორე ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 12. 19 და 12, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვი სამ შემთხვევაში ვხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 6, 19, 12, 6. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 30. გადავიმეორებ, 19, 12, 6 და 30. მეხუთე ბურთის ჯერია. ვნახოთ რა იქნება. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 25. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დრო მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 19, შემდეგ 12, 6, 30 და 25. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2631 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის სიღრმლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge მთელი საქართველოს მასშტაბით, შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე, შედეგებიც ეკრანზეა და როგორც ხედავთ, გათამაშდა მეორე საპრიზო კატეგორია 26 862 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა, როგორ მიხარია გილოცავთ. უზომოდ ბედნიერი ვარ და იმედი მაქვს გვიყურებთ და თქვენც ასევე ბედნიერი ხართ და თქვენთან ერთად ვიზიარებთ ამ სიხარულს და ბედნიერებას. ასევე გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია და სულ გყავს 570 მოგებული. საოცარი გათამაშება გამოგვივიდა, კიდევ ერთხელ გილოცავთ, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებებს შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.